და ჩაატარო თქვენ პირადად. შემდგებლები ვარჩ. აი ამ მილებს ჩადუხებ ხოლმე. დიახ. რამდენი დღე უნდა იმუშაოთ? ანუ რამდენ დღეში უნდა მორჩეთ ამ სამუშაოს? 15-ამდე. 15 სექტემბერს. აქ მუშაობს 4 ბრიგადა. და ვადები რა ვადაში უნდა გაკეთდეს? გაქვთ ეს ვადა? ვადა როგორც ასეთი არ გვაქვს მოცემული, მაგრამ მალე იქნება. აი სახლობით 15 სექტემბერს ასახელებენ და 15 სექტემბერს ტრიბუში გაზი უნდა აინთოსო და ესეა. და თხარ თქვენ საქმის კურში რომ აი თვითონ მუხურის მოსახლეობას ეს გაზი დარჩება თუ არ დარჩება, თქვენ აკეთებთ ამას? ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. ჩვენ მაგისტრალი გაყავს და დანარჩენი სადისტრიბუციო კომპანიები გაიყვანენ. დაქურე შეკრება როქონდა. მაშინ გადავწყვიტეთ რომ ჯერ აქ გავეკეთებია. შემდეგ წასულიყო ჩვენ. დიახ. მე ახლა რა შევენ არ ვიცი. არჩევნების წინ არის რომ ხმები მიიღო. ამიტომ აკეთებენ მას. ფუთი გლეხის არის ახლა ქან ეს კაჭეხი. ეს სხვა არის. ჩვენი იქეთ არის. ო გამგებელმა შეგვატყობინა რომ გაზი უნდა გაიყვანონ ამაზეო და 10 მეტრის სიფართის იმით უნდა გაიჭრასო ეს ყანაო და დაასვეს აქეთ ჯოხები და გამოვიდნენ იგინი აჭრეს აგვაჭრები ჭყინტია ჯერ ვერაფერში ვერ გამევიყენეს აქ მარცვალი ამას არ ქონდა და არაფერი ერთი კვირა რომ აგვაჭრევიეს და აქამდე უეცლებნებიათ მართლა მარცვალს მაინც შეიძლება და ქათამს მაინც შევაჭმავს ეს ნაწვალები და იგი და კითხეთ და რამე კომპენსაციას რამეს მოგცემთ რო გაგვაჭრევიეთ ეს არაფერს არ გვაძლევნებიან პასოს რა ვიცი აა კომისია მოვალო კომისია ჩამოვა და შეაფასებენ ესე იგი ნუ ხარ ამას რომ აჭრევიეთ მე ორჯერ გავთოხნე აზოტი მივეცი ერთ მეორე და ნუ ხარი ახლა ასე იმათ თოდა მოვლენ შეაფასებენო კვადრატული მეტრო რამდენის იქნება აჭრილი და გადაგიხდიან საფასურსო და წინდაწინ არ გითხრეს რამდენი იქნებოდა ეს საფასური არა თქვენ არ მოურიგდით წინდაწინ არა ჩვენ ახლა აჭერეთ გაზი რაღაი მეთქი გაზი გადიძდა ის რა ზი საუბარია დაგვაღალატეს და კიდე თუ გაზი არ დაგვიტოვეს ხალხი ამაზე გამოთქვამს იმას დღეს უთქვიათ ისიო განცხადებები უნდა დაწეროთო უნდა მოითხოვოთო უნდა შეაწუხოთ ვინმე თუ რა გაზი არ დარჩება სოფელში ახლა ასე ამბობენ თუ თავიდან გითქვეს ისიო 500 ლარი დაждდება ერთ ოჯახსეო მაგრამ კომპენსაციის სახით ამას ერთბაშად არ გადაგახთევინებთო იმათო თეობის მიხედვით გადაგახთევინებთო და ახლა სვანაირად ამბობენ და რა ვიცი პირველი ეს ჩავა ტრიბუში და ანალოგიურად მოხდება მაგრამ დაახლო როგორც ტრიბუში მოხდება დაახლო ასე მოხდება სოფელში აი ესე იგი დაახლოს შემდეგ და იქნება მუხურაში დაკმაყოფილება აი ესე იგი აბა გაზი როგორ დარჩება სხვაგვარად